მოგესალმებით, აი მე მაქვს სულ რაღაც 20 ლარი. მივდივარ ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის სტენდთან დღეს წიგნის ფესტივალის დღეს და ნახოთ რამდენი წიგნის შეძენა შეძლებ. იბრუნდით და ნახეთ რამდენი რაღაც შევიძინე 20 ლარად. ჩემი გემოვნებით. ფორესტ გამპი, უისტონ გრუმი, ერიკ ემანუელ შმიდი, ვილადეს სახარება, კნუტ ჰამსუნი, ვიქტორია და ბოლოს ანა პორტაია სამადაშვილი, შუშანიკის შვილები. სხვაგან სად შეიძლება ხალხო 20 ლარად ამ ბენ წიგნს მოდით წიგნის ფესტივალზე.